ზვიადისტებისგან ფოთის განთავისუფლებას 2 მილიარდი რუსული რუბლი დასჭირდა. ახალი თაობა 1998 წლის 7 ივნისი, ნომერი 154. ინტერვიუ ირაკლი გოცირიძესთან. ბატონო ირაკლი, თქვენი გაზეთის ბოლო ნომერში გამოქვეყნდა მასალა, რომელშიც ნაჩვენები 1993 წლის სამეგრელოს მოვლენებში ადმირალ ბალტინის უკანონო ჩარევა. ამგვარი ინფორმაცია პირველად გაჩნდა ქართულ პრესაში. რა შეგვიძლია თქვა ამასთან დაკავშირებით? დიახ, ჩვენი გაზეთის წინა ნომერში გამოვაქვეყნეთ მოსკოვის ერთ-ერთ გაზეთ სვობოდნაია გაზეტას უაღრესად მნიშვნელოვანი პუბლიკაცია. ეს წერილი ეხება იმას, რომ 1993 წელს, როდესაც საქართველოს ხელისუფლების შეიარაღებულმა რაზმებმა იერიში მიიტანეს დასავლეთ საქართველოს რაიონებზე და აფხაზეთზე, რათა სრულიად გაენადგურებინა დამხობილი ხელისუფლების გადარჩენილი პირები, ფოთში შემოვიდა რუსეთის საზღვაო არმადა ადმირალ ბალტინის მეთაურობით და მან გადამწყვეტი როლი შეასრულა საბრძოლო ოპერაციებში. საქართველოს ხელისუფლების სასარგებლოდ რა არის აქ გამაუგნებელი? ამ პუბლიკაციაში წერია, რომ პრეზიდენტ შევარდნაძის იდეით ქართველ ემიგრანტებში მოგროვდა თანხები, რათა ქრთამი მიეცათ ადმირალ ბალტინისთვის, რომ მას შემოეყვანა ჩვენთან თავისი არმადა. სტატიაში კერძოდ ნათქვამია, რომ 1993 წლის ოქტომბრის დასაწყისში მოსკოვში ძველ არბატზე მდებარე ქართულ სათვისტომო მზიურში საქართველოს მაშინდელ ჩვალერიან ადვაწის ხელმძღვანელობით დაიწყო ფულის შეგროვება, რათა ბალტინისათვის მიეცათ ქრთამი. ამ ფულის შეგროვებაში მონაწილეობდნენ მოსკოვში მცხოვრები მდიდარი ქართველები, მათ შორის მხატვარი ზურაბ წერეთელი, მეცნიერებათა დოქტორი ცაგარეიშვილი, იქაური მსხვილი ბიზნესმენი ილია ვარდანიძე და სხვები. განსაზღვრული იყო თანხა 2 მილიარდი რუბლის ოდენობით. ბალტინის შემოსვლა დამოუკიდებელ საქართველოში განხორციელდა პრეზიდენტ შევარდნაძე და ბალტინის პირადი ურთიერთობები და რუსეთის სახელმწიფო უმაღლესი სტრუქტურების განკარგულებით ამ გაზეთისთვის ცნობილი არ არის. ეს არც მე არ ვიცი. ამიტომ ჩვენ გამოვაქვეყნეთ რა ეს პუბლიკაცია, მივმართეთ ბატონ შევარდნაძეს, რომ მას გაეკეთებინა კომენტარი ამ ფაქტზე. მან გააკეთა ეს კომენტარი. ეს მოხდა რამდენიმე დღის წინ, როდესაც პრეზიდენტი შეხვდა საქართველოს მასმედიის რედაქტორებს და ამ კომენტარმა პირადად მე გამაუგნა. ეს შემიძლია თქვა, რომ ყველა იქ ყოფი შოკში ჩააგდო. ბატონმა შევარდნაძემ არ უარყო ეს პირიქით, მან დეტალურად აღიარა და მოგვითხრო, თუ როგორ დაამყარა ბალტინთან ჯერ სატელეფონო კავშირი, შემდეგ პირადად შეხვდა მას და ბალტინმაც მისი ეს თხოვნა შეასრულა, რათა პრეზიდენტის თქმით გადაერჩინა ფოთი ქაოსისგან. ბატონი შევარდნაძის განცხადებით საჭირო იყო ფოთის განთავისუფლება იმისათვის, რომ იქიდან უცხოეთის გემებს შემოეტანათ ჩვენთან ფქვილი. კითხვა: თვითონ ბატონი პრეზიდენტის კომენტარის დეტალურად განხილვამდე იქნებ ბრძანოთ, როგორი იყო ადვაძის პოზიცია, რატო გროვდებოდა ეს ფული? პასუხი: ეს პირდაპირ ნაჩვენები მოსკოვის სავოდნაია გაზეტაში. იქ წერია, რომ ვალერიან ადვაძე დორბულმორეული არწუნებდა მოსკოვში მყოფ მდიდარ ქართველებს, რომ აუცილებლად საჭირო არის 2 მილიარდი რუბლის მოგროვება ბალტინისათვის გადასაცემად, რათა იგი დათანხმებულიყო ფოთში შემოეყვანა თავისი არმადა. იგი ამბობდა: ჩვენ გავათავისუფლებ ფოთს და სენაკს ზვიადისტებისგან, რომლებიც შემდგომ იძულებული გახდებიან გაიქცნენ აფხაზეთში. იქ მათ გამოვედევნებით და ბალტინის ჩარევით ჩვენ ძალებთან ერთად ზვიადისტებთან ბრძოლის საბაბით გავანადგურებთ საქართველოს ყველა მტერს და ამით დავიჭერთ ორ კურდღელს. სეპარატისტებისგან გავანთავისუფლებთ აფხაზეთს და მოვსპობ ზვიადისტებს, რის შედეგადაც ბატონი შევარდნაძე ბოლოს და ბოლოს შეძლებს შვიდათ იმუშაოს საქართველოს ხელმძღვანელობის სათავეშიო. ადვაძის ამ სიტყვებს გაზეთი იქვე უკეთებს კომენტარს, რომლის მიხედვითაც ის, რომ ადმირალი ბალტინის სათავეში ჩაუდგა თავისი არმადის ლაშქრობა საქართველოში, ჩამოვიდა ფოთის პორტში და საბრძოლო მოქმედებებში საწარმოებდა, ცნობილია უკვე მთელი მსოფლიოსათვის. ცნობილია ისიც, რაც მან პირადად განაცხადა ინტერვიუში. ბალტინმა თქვა: დიახ, მე ადმირალი ბალტინი, ჩემი არმადი დაეხმარა ედუარდ შევარდნაძეს მისი პირადი თხოვნის თანახმად და არ დავლოდებიო რუსეთის მთავრობის გადაწყვეტილებას. რას ნიშნავს ყოველივე ეს? ეს ხომ არის საქართველოს სუვერენიტეტის უგოლოყოფა? მაშასადამე საქართველო არ არის დამოუკიდებელი. საქართველოს ბედიღვალი დამოუკიდებელია მხოლოდ და მხოლოდ ბატონ პრეზიდენტ შევარდნაძის ნებაზე, რომელსაც შეუძლია გამოიყენოს ნებისმიერი ქვეყნის სამხედრო ძალები თავისი მიზნების განსახორციელებლად. კითხვა: თავად შევარდნაძის პოზიცია როგორია ამასთან დაკავშირებით? პასუხი: ზემოთქმულიდან გამომდინარე, მე ბუნებრივად დამებადა კითხვა, რითიც მივმართე შევარდნაძეს პრესკონფერენციაზე. ბატონო ედუარდ, თუკი თქვენ მაშინ ასეთ გადაწყვეტილება მიიღეთ, მიპასუხეთ იმავეს ჩაიდენთ თუ არა იმ შემთხვევაში, თუ რაიმე გაგიჭირდა და დაგჭირდათ რუსეთის ჯარების მოხმობა და იქნება თუ არა ეს კანონიერი? ბატონმა შევარდნაძემ სიტყვასიტყვ თქვა შემდეგი: ეს იქნება უკანონო ქმედება. მე რომ თხო რუსეთის ხელისუფლებას შემეიყვანოს ჯარი საქართველოში, თუნდაც რომელიმე რეგიონში აჯანყების ჩასახშობად, მე თქვენ უნდა გაითვალისწინოთ მდგომარეობა, რა მდგომარეობაშიც ვიყავით ჩვენ მაშინ, და თუ ეს საჭირო გახდა, ჩვენ იმავეს გავიმეორებთო. ამ პასუხმა არა მარტო მე, არამედ ყველა ეგ დამსწრე გააოგნა. შოკში ჩააგდო, მაგრამ სამწუხაროდ არავის ხმა არ ამოუღია ამის გამო. მეორე უბედურება არის ის, რომ არც იმ დღეს, არც მერე საქართველოს მასმედიის არც ერთ საშუალებას ამის შესახებ არაფერი უთქვამს. მე კი მინდა ჩვენს ხალხს
მიმართო განასასაცილო არ არის ის რასაც ჩვენ ახლა მოვითხოთ პრეზიდენტისგან ან ხელისუფლებისგან ჩვენი მოთხოვნების შესრულება შეუსრულებლობა თურმე კანონზე კი არ ყოფილა დამოკიდებული არამედ ერთადერთ პიროვნებაზე შევარნაძის ნებასურულზე ეს არის უდიდესი უბედურება და მთელმა მსოფლიომ უნდა გაითვიცნობიეროს რომ საქართველოში დემოკრატია არ არსებობს იგი არც დგას დემოკრატიის გზაზე ყველაფრის გადამწყვეტი არის ერთადერთი პიროვნება კითხვა და მაინც როგორ მიიჩნევს შევარნაძე ბალტინის შემოყვანა ეკონომიკურ-სოციალურ საკითხებს უკავშირდებოდა ან უფქვილის შემოტანა გატანას თუ ეს იყო ექსპრეზიდენტის წინააღმდეგ მიმართული გადაწყვეტილება პასუხი ჩემს განცხადებაზე რომ ბალტინის არმადის გამოყენება საქართველოში მიმდინარე პროცესებისათვის იყო არაკანონიერი შევარნაძე მიპასუხა ბატონო ირაკლი მოდით გავიხსენოთ დრო როდესაც ეგ მოხდა ფოთი გაძარცულია დაკავებულია ყველასათვის კარგად ცნობილი ძალებით და საქართველო გარედან ვერ იღებს ვერავითარ დახმარებას ვერ ცხოვრობს ვერც ფქულს, ვერც კარაქს, საერთოდ ვერაფერს. თუ ფოთი არ გაიხსნებოდა საქართველოს ელო და შიმშილი. მე არ უარყოფ, რომ მქონდა პირადი კონტაქტი ბატონ ადმირალ ბალტინთან. მე მაშინ ვიმყოფებოდი აბაშეში, საიდანაც ბატონ ინჯიას დახმარებით მე დაუკავშირდი ბალტინს. თუმცა მანამდე მე დაუკავშირდი უკრაინის პრეზიდენტ კრავჩუკს და უთხარი. მე ჩვენ ძალიან ძიმე მდგომარეობაში ვართ, რადგან ფოთიდან არ შემოდის არაფერი და ვთხოვე მიეცა სათანადო განკარგულება ადმირალ ბალტინისათვის ჩამოსულიყო ფოთში და თავისი არმადით რათა გაეთავისუფლებინა პორტი და ჩვენ მიგვეღო საზღვარგარეთიდან გემები. როცა მივიღე პრეზიდენტ კრავჩუკის მხარდაჭერა, მე დაურეკე ადმირალ ბალტის. მანამდე მე მას პირადად არ ვიცნობდი. აუხსენე მდგომარეობა და უთხარი, რომ ფოთის ასე მდგომარეობაში ყოფნა შესაძლო ცვირა დაუჯდეს თვით რუსეთსაც. ბალტინმა მითხრა, იგი შეასრულებდა ჩვენს თხოვნას, ოღონდ მას სჭირდება თუნდაც რუსეთის თავდაცვის მინისტრის თანხმობა. სამწუხაროდ მე ვერ დაუკავშირდი მაშინ გრაჩოვს, მაგრამ ადმირალი ბალტინი მაინც დაიძრა მეორე დილით საქართველოსაკენ. აი ასეთი იყო შევარნაძის პასუხი. კითხვა, ესე იგი ბალტინმა ის 2 მილიარდი რუსული რუბლი მიიღო? მე პასუხი, მე ისევე როგორც თქვენ ზუსტად ეს არ ვიცი. მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ აგროვებდნენ ამ თანხებს სწორედ ბალტინისთვის გადასაცემად და ბალტინი დაიზრა თავისი არმადით, ჩვენ შეგვიძლია დავასკვნოთ, რომ მან მიიღო ეს თანხა. მით უმეტეს, როგორც ბატონმა შევარნაძემ ჩემთან პასუხში აღიარა, მაშინდელი ვიცე-პრემიერი ავთანდილ მარგენი პირადად ჩავიდა ბალტინთან და ამის მერე დაიზრა ბალტინი საქართველოში. კიდევ მეორებ, რომ არც მე ვიცი და არც თქვენ, ჩაუტანა თუ არა მარგიანმა ჩემოდნით ეს ფული ბალტინს. ყოველ შემთხვევაში სიტუაცია ფაქტები ლაბარაგობენ, რომ ბალტინი იქნა დაკმაყოფილებული. კითხვა: ბატონო ირაკლი, თქვენი აზრით შეიცვალა თუ არა რუსეთის ჯარებზე შევარნაძის დამოკიდებულება 1993 წლის შემდეგ? პასუხი: მე დარწმუნებული ვარ, რომ ბატონი პრეზიდენტი ჩემს ამ აზრს უარყოფს, მაგრამ დარწმუნებული ვარ აგრეთვე ჩემი აზრის ისტორიაში. ფაქტებზე დაყრდნობით და ამიტომ ვამბობ, საქართველო დამოუკიდებელი სახელმწიფო არ არის. საქართველო კვლავ არის რუსეთის იმპერიის შემადგენელი ნაწილი, რომლის ახლებურ ფორმასაც ჰქვია დსთ. ამას მოწმობს ის, რომ როცა შევარნაძემ მოინდომა რუსეთის სამხედრო ძალების შემოყვანა, ეს სამხედროები მყისუნე გაჩნდნენ აქ. გარდა ამისა, ამაში მარწმუნებს თავად შევარნაძის პასუხი, თუ საჭირო გახდა ასეთი რამ, იგი იმედოვნებს შეუძლია მიმართოს რუსეთის ხელისუფლებას. აქვე მინდა აღნიშნო ერთი რამ, რამაც შეიძლება გააღიზიანოს შევარნაძე, მაგრამ მე ვაცხადებ იმას, რასაც ფაქტები მკარნახობს. ბატონი შევარნაძე ხშირად ადარებს მას კრიჭაში უდგანან რაღაც ძალები, რომლებიც ვიღაც კარნახს ასრულებენ. შევარნაძეს არც ერთხელ არ მიუთითებია თუ ვის კარნახს ასრულებს. ფაქტები მოწმონ იმას, რომ თავად ის ასრულებს რუსეთის კარნახს. ასევე კარგად ჩანს, მაგრამ ის კი ნამდვილად არ ჩანს, ასრულებენ თუ არა ვის კარნახს. თქვენ როგორ ფიქრობთ, მოქალაქეთა კავშირის მიერ საქართველოს დროს ატეხილი ანტირუსული კამპანია მოჩვენებითია და მხოლოდ თამაში თუ რეალური პოლიტიკაა? და მეორე, თქვენი აზრით პრეზიდენტ შევარნაძე გაიყვანს საქართველოს რუსეთის ჯარს, თუ ისევ ძველ პოზიციებზე დარჩება? პასუხი: ჩვენ ყველანი მოვალენი ვართ ყველაფერს ზედაპირულად კი არ ღმაა ჩავხედოთ. მოქალაქეთა კავშირი და თვით ბატონი შევარნაძეს რუსეთის კრიტიკას აცხადებენ მხოლოდ საქართველოს მოსახლეობასთან. როგორც კი ბატონი შევარნაძე შეხვდება რუსეთის ხელისუფლების რომელიმე უმაღლეს წევრს, ყოველთვის ხაზს უსვამს, რომ საქართველოს რუსეთს შორის არ არსებობს და არც არსებობს გადაუწყვეტელი საკითხი. იგი ყოველთვის ადასტურებს, რომ რუსეთი საქართველოს პირველი მოკავშირეა და პირველი დამცველი. საქართველოში კი ჩვენ ყველას გვეუბნებიან, რომ თითქოს რუსეთი ჩვენი მტერია. დაუგვირდეთ იმას, რატო ლაპარაკობს ბატონი შევარნაძე რუსეთის წინაშე ერთსა და საქართველოს მოსახლეობის წინაშე მეორეს. ეს არის პოლიტიკა, პოლიტიკური ორმაგი სტანდარტი, რაც ყოლა დასაგმობია. მეორე, გაიყვანს
მეორე, გაიყვანს თუ არა შევარდნენ რუსეთის ჯარს. ერთი რამ ჩემთვის ერთი რამ ცნობილია, რომ ფორმაც რა ფორმაც არ უნდა იქნეს არჩეული ხელისუფლების მიერ, ეს იქნება ბაზებზე უარის თქმა, თუ ჯარის გაყვანით მოთხოვნა, ვიდრე საქართველოს სათავეში იქნება ეს ხელისუფლება ბატონი ედუარდ შევარდნაძის მეთაურობით, საქართველო მუდამ რუსეთის ახალი იმპერიის შემადგენელი ნაწილი იქნება. აქედან გამომდინარე, ერმა უნდა გააკეთოს შესაბამისი დასკვნა და ყოველნაირად შევეცადოთ შევქმნათ ერთიანი და დიდი ძლავრი ოპოზიცია თავისი პროგრამებით, თავისი კონცეფციებით, რითაც გაიმარჯვებს 1999 წლის არჩევნებში. გზა საქართველოს გადარჩენისა არსებობს.